ბატონო, ამ შემთხვევაში ის დროა, როცა თქვენი შეხედულებები და ანალიზი ამ რიცხვების ყველაზე მეტად გვაინტერესებს, ჩვენ შეფასებებზე მეტად რასაკურველია, ჩვენ ვცდილობთ ამ რიცხვების შინაარსის ძიებას, თქვენ რა გაიგეთ კონკრეტულად აი ამ კვლევისგან, რა გითხრათ ახალი ამ კვლევამ? 17-19 ივნისის პერიოდშია ჩატარებული. 17-19 ივნისის. Ну, бევრი раме მითხრა ახალი. Პირველ რიგში ის, რომ ну, დღევანდელი მონაცემებით ყოველ შემთხვევაში პრაქტიკულად გარდუვალი ჩანს ვადამდელი არჩევნები. Დავინახე ის, რომ თუ შევადარებთ, თქვათ, ამ კვლევას დაუშვათ საპარლამენტო არჩევნებამდე 3-4 წლი თვით ადრე გაკეთებულ კვლევებს. Ძალიან შეიცვალა ძალთა თანაფარდობა და ძალიან გაუარესდა ქართული ოცნების შედეგები, ეს ჩანს როგორც ქართული ოცნების რეიტინგში უშუალოდ, ისე იმ რიცხვში, რომელიც ახსენეთ რამდენჯერმე, რომ არასტორი გზით მიდის საქართველო, ну, მე მგონი სარეკორდოა ეს მაჩვენებელი. Კი, არ გეშლებათ, ნამდვილად სარეკორდიო, 71%. Ну, რა თქმა უნდა, გამართლდა ის, რომ გახარია არის ძალიან სერიოზული თავისკივილი და პრობლემა ქართული ოცნებისთვის. Ну, ამას ვარაუდობდით, მაგრამ ახლა დაიდო კონკრეტული რიცხვები და ეს დავინახეთ. Ну, კიდევ ერთი საინტერესო დეტალი არის ის, ჩემი აზრით, რომ კახი კალაძე არის ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ქართული ოცნებისთვის. Ანუ მისი წონა ქართული ოცნების შიგნით ობიექტურად იზრდება, იმიტომ რომ გახარიას, ასე ვთქვათ, წყალებში ღალატის შემდეგ ქართული ოცნება კალაძის ღალატს უკვე აღარ გადაიტანს, ასე ვთქვათ. Ან კალაძისგან დაშორებას, ამიტომ მას უნდა გაუფრთხილდნენ ძალიან და რა თქმა უნდა ეს კალაძემაც კარგად იცის. Ასე რომ ეს გარკვეული თვითონ ქართული ოცნების შიგნით გასათვალისწინებელი რეალია. ბატონ გია, ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, რადგან აი გახარიაზე ეს აქცენტი გააკეთეთ და ჩვენს ბევრი ვისაუბრეთ. Გარდა იმისა, რომ ასე ვთქვათ, სააკაშვილთან დააკავშიროს, მიდენოს სააკაშვილამდე, გახარია აქვს თუ არა ქართულ ოცნებას სხვა იარაღი მის გასანადგურებლად და პრემიერ-მინისტრი იყო გახარია და შეიძლება თუ არა მასაც ჰქონდეს რაღაც ისეთი იარაღი პოლიტიკურ სგულისხმობ, რამაც ქართულ ოცნებას კიდევ უფრო მეტად დაარტყას. Ну, ქართულ ოცნებას რაც შეეხება, ჯერჯერობით არ ჩანს, რომ მას რაიმე სერიოზული იარაღი ჰქონდეს, იმიტომ რომ სააკაშვილთან დაკავშირება გახარიასი, ну, მართლა რაღაც თუ არ შეხვდა გახარია სააკაშვილს სადღაც და იმის სურათებით ვარ დადეს, ეს მეტის მეტად, ასე ვთქვათ, აი სასტუმროს ისტორია. Ну, ხო, არ ვიცი, ну, რაღაცას, ანუ დაჯერება ამისი ძალიან რთულია, ასე თუ ისე ჭკუატყოფელი ხალხისთვის და ну, მოდი ჩავთვალოთ, რომ გახარიასკენ გადაიხარა ქართული ოცნების შედარებით ჭკუატყოფელი ამოქმედება. ფაქტორის ბატონგია საინტერესოა, რომ ყოველთვის შვის გაკრეფისკენ მიდიოდა, ხო, ქართული ოცნება და აქაც ცდილობს, რომ ამ შემთხვევაში კავათაში მოათავსოს. აქ გამოვა, ანუ გახარია როგორია, შეიძლება ის არის, რომ მას სხვა ქართულ ოცნებას უბრალოდ სხვა ფანტაზია არ ყოფნის, რომ სხვა რამე მოიფიქროს. Da, gahariat, ratkma unda, gaharia mazicis es, da, amitomaris rom, axis, așa cum ar fi, zaunile birața axis, es marto imitarari, ce mi-a zgapiroie buli rom, bidina Ivanișvili, piradia, nu, ragața mokceveli, argahizianu, saramet, imitați rom, misi zaunile bi, maximalurat, argaudez, dar arceni opoziții, zaunile. Rom, ai. Ხალხი რო უსმენს გახარიას, ну, ხედავს, რომ ეს აბსოლუტურად სხვანაირად ლაპარაკობს, ვიდრე ოპოზიცია ლაპარაკობს. Ანუ ოპოზიცია, მაგრამ ნამდვილად სხვანაირი. ვისი ხმები მეაქვს ბატონოგი ამ შემთხვევაში გახარიას? Რა თქმა უნდა, ну, ალბათ, რავის 80%, 70-80% ეს არის ქართული ოცნების ხმები, ანუ ის ხმები, რაც ოქტომბერში, შარშან ოქტომბერში მიიღო ქართულმა ოცნებამ და რაღაც ნაწილი შეიძლება ასე ვთქვათ, არა ნაციონალური მოძრაობის, არამედ სხვა პარტიების ხმები, განსაკუთრებით მათი, ვისაც ვთქვათ, ბოიკოტი არ მოეწონა და არ დაეთანხმა ასეთ შედარებით რადიკალურ პოზიციას ოპოზიციისა. ბატონგია, ჩვენ საკმაოდ დიდი დრო დაუთმენთ და ეს ალბათ ბუნებრივიც არის გახარიას ფაქტორის განხილვას ამ კვლევების შედეგებში.
თუმცა რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს opoziției, da, oricât am tradițiile opoziției, strategia, dar nu tactica, am și eu și tweet-martul lui Arceu Nebistuis. Nica Melia, figura romelic, pactul privat, țara Modgen, școala Zegamo, cu etil concurent, țara Martot Pilisi, Arceu Nebistuis, Aramet, Arizadamieni, politicosi, romelic, simbolul tuebis, gamno lubași, Kairtiene, simbolul sa țara Modgen, da, opozițiul plankse. Rasul Cevdit Amkloev, Bidan Gamom Dinare, Mas Tundast Pilisis Merobis Perspectivit, Imizgatualis Nebitrom, opoziții Metnaklebat, Act Armut Genil Dakloev și Shedegebis Tualsazrisit, Tsotshal Dangarich Gasacev, subiectebs, Gergirobit, Verbat, Ob, Did Enthusiasms, Kairtiene Buli, Erti Merobis Candidat, Izgarshemo, Dajgupevis. Nu, პირველ რიგში სანამ ელიაზე ვილაპარაკებთ, ალბათ ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია იმ სხვა ოპოზიციური პარტიების მდგომარეობაც. Nu შეიძლება ისინი თუ ადრე მესამე ძალა იყვნენ, ახლა მეოთხე ძალად იქცნენ, ნუ მესამე ძალის ადგილი კახარიამ დაიკავა, რომელიც თვისობრივად სხვა ტიპის ფიგურაა და ნუ პრაქტიკულად მათ ნამდვილად აქვთ ერთგვარი მარგინალიზაციის საფრთხე თუ რაღაც არ იღონეს, ასე ვთქვათ. Tundat ertmanetan gaertianebit, an ragat sahit gaertianebit, da, chemi azrit matvis gonivruli ikneba, rom naționalul mozdraobastanat meti nu hidebi gadona, se tu cat. Nu, gasagebi aroșeile bartuli, cosertian kaindat zeșetahmeva, magram, se uzlebeli e sararis, da. Nu, ჩვენ გვესმის რომ არსებობს რაღაც პირადი წენები და წარსულში მწარე ნათქვამები და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ პოლიტიკოსები უნდა პოლიტიკოსებს უნდა შეეძლონ ასეთი რამის გადალახვა და ეს ნუ ეს გამოსულიათ. გასაგებია რომ აი რაღაცნაირად აი შარლ მიშელის დოკუმენტის შემდეგ ეს თითქოს ხანგლივად ნაგები ერთიანობა ოპოზიციისა დაიმსხვრა. Mat șoris partii ebi șignit, tuton partii ebi zogiert partii a daims hura șignidan, da, nu, rogu, es sezoni, unda dam tau. Batam, ja, s-a interesat rame sam, da, i ramo ut, a na, mert mat elma, am șede gebit, susta din partii ebi svinț, cer poikoci, i unen certul, da, șem dex hoada s-o agzair. A, ca acții prevzea ce mă gașurile, pentru că era zăt sau brobdit, isrom, cartulii oțneba, naționalul mozdrăba, da, ațugue gaharia, Avse, ben შეიძლება itcoas, tels politicur moedans, meșevaxen, macurebel, alocații metodi, docnebas, odzda tormeti procenti jaus, odzda odhiaus, național modrobas, da, gaharies sameti, tlianobașies, odhmozda hut procent zeadis. Anut hutmeti procenti irceba aket. Aketarian, vașadze odhi procenti, dlelo odhi procenti, dleiboriste bi sami procenti, da, asemokobien. Magrames mainz, cam odistrom, hutmeti procenti. Ასე თქვა, მესამე დიცკი არ გამოდის ამ შემთხვევაში ამ ხმების რაოდენობის. Ასე რომ ეს ხაზი, რომელსაც თქვენ ატარებდით ამ შემთხვევაში, ციფრებშიც კი ძალიან რელევანტული არის ამ ყველაფრის გათვალისწინება. Სალომე, ბოდიში რომ შეგაწყვეტინა. Არა, ეს ჩემი კითხვის ბატონგიას დამატებით ინფორმაციას აწვდეს რიცხვებზე ზეპირად არ ემახსოვრებოდა ახალი კვლევა. Მაგრამ ნუ ეს 15% პრაქტიკულად იგივე 15%-ია დაახლოებით რაც ოქტომბრის არჩევნებში ჰქონდა აი ამ ყოფილ მესამე და ახლა უკვე მეოთხე ძალის პარტიებს შეიძლება ასე ვთქვათ და ნუ ისიც გვახსოვს რომ ოქტომბრის არჩევნებამდე ნუ ზოგი მათგანი ამბობდა რომ ნუ თავარი ამოცანაა ბიჯნა ივანიშვილი დავამარცხოთ მაგრამ მეორე ამოცანაა რომ აი ამ მესამე პარტიებმა მეტი ხმა აიღონ ვიდრე ნაციონალურმა მოძრაობამ ხო ეს აშკარად არ ხდება ანუ ნაციონალურ მოძრაობად ისე გამოვიდა რომ Naționalul Mozrau, mai înseamnă aici, Ardazara Lebula, am electoralul Radam Hardacerii Spalsazrisit, am boicotis periodis Șemdec, da, es partii ebi, upro Dazara Alne, nimic doar, hutmeti procenti, zalian, patara bazaria, am deni, patara politicuri bazaria, aseti partii ebi, am partii ebi, stui, sa se rom, nu elementarul, la tu neva, businessis, cutritat roșev, hedot, matunda ipicron, ragat formis, formit,
გამსხვილებაზე. კი ბატონო, ბატონო გია, აქვე კითხვა აქვს ასეთი, თქვენი აზრით ფრაგმენტაცია უფრო მომგებიანია, მაგალითად თბილისის მერის არჩევნებში ბევრი კანდიდატი თუ ერთი საერთო კანდიდატი, იმიტომ რომ აი გვაქვს ასეთი რიცხვები, გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი თუ არ დაასახელეს ვინ არის ასეთი, 34%-ს მიიგებს, ქართული ოცნების კანდიდატი კი 30%-ს, თუ არ იქნება დაასახელებული კონკრეტულად მაგალითად კახა კალაძე და 13%-ს მიიღებს გახარია საქართველოსთვის კანდიდატი. Anu, თქვენი აზრით, მე მესმის რომ აქ 43% არ არის მიმული პირდაპირ თბილისში ვინ გაიმარჯვებს იმაზე, მაგრამ ფიქრობ თუ არა რომ თბილისის მოგება მაინც სიმბოლურად მნიშვნელოვანია და ფრაგმენტაცია უფრო იმუშავებს, ანუ ბევრი კანდიდატი თუ ერთი საერთო როგორ გონია? Არა, ნუ ჩემი აზრით აქ საკმაოდ გასაგებია რომ როდესაც პრაქტიკულად არის სამი ძლიერი ძალა, სამი გამოკვეთილი ძალა, რომლებიც შეუძლებელია გაერთიანდეს არჩევნებამდე რაიმე კონფიგურაციით. Ხო, ნუ აი მეოთხე ჯგუფის პარტიებს უკვე და მათ კანდიდატებს არანაირი შანსი არ აქვთ. Ანუ თუ მათ არ უნდათ მარგინალიზაცია, ისინი მათ ისინი უნდა მიიბან რაღაც უფრო მნიშვნელოვანი. მაგალითად ვიცით რომ ალეკო ელისაშვილი, ზურაგირჩი ჯაფარიძე აპირებენ კანდიდატად დასახელებას. კი, შეიძლება, ნუ შემთხვევაში საბოლოოდ არ არის გადაწყვეტილი. ნუ ჩვენ ცენტრში თქვა რამდენჯერ. Ну, ახლა ჩვენ შეგვიძლია ვიცინას წარმეთყველოთ რომ როგორც ყოველთვის ბევრი კანდიდატი იქნება, მაგრამ ნუ როდესაც არის კანდიდატი და ის იღებს რაღაც 1%-ს ნახევარს, ну, რამდენად და თავიდანვე იცის რომ მეტის შანსი არ აქვს, რამდენად რაციონალურია სერიოზული პოლიტიკური ფიგურისთვის. Да, ბატონგია, ბოლოს გამიგისვათ, უბრალოდ სარგებლო შემთხვევით ვიცი რა და გვახსოვს რომ ევროპული საქართველოს მიმართ თქვენ სხვებთან შედარებით მაინც უფრო გარკვეული სიმპათიები ჰქონდათ ამ კვლევაში უკვე ევროპული საქართველო გიგა ბოკერიას ლიდერობით 1%-ს ვერ შორდება, ასე ვთქვათ. მოსალოდნელი იყო თუ არა თქვენი აზრით ეს შედეგი და რა პერსპექტივას უწინასწარმეტყველებთ ამ პოლიტიკურ სუბიექტს? Ხო, ну, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძიმე შედეგი ევროპული საქართველოსთვის. Გასაგებია, რომ მას შემდეგ, რაც პრაქტიკულად დაიშალა ეს პარტია, ვთქვათ, განხეთქილება მოხდა ლიდერების დონეზე. ცხადია, რომ ეს აისახებოდა ელექტორალურ მხარდაჭერაზეც, ანუ ასევე დაისახსრებოდა ის ხალხი, დაიშლებოდა, ვინც მხარს უჭერდა, თუნდაც დაუჭირა მხარი ამ პარტიას ნოემბერში, ოქტომბერში, ბოდიში. Da, ну, მოსალოდნელი იყო რომ დაეცემოდა მისი რეიტინგი, მაგრამ ну ეს ალბათ კიდე უფრო ეს ვთქვათ უარესი სცენარია სხვადასხვა მოსალოდნელ სცენარებთან შედარებით 1%-ზე ჩამოსვლა.